დილა მშვიდობისა. აი ასე ვიკეთებ ამეებს. კიდევ უნდა ვიყიდო უფრო მეტი. ვიჩერებ სადაც 5-7 წუთი ასე. ოღონდ უნდა იყოს ძალიან ცხელები. და ძალიან ლამაზი კუნულები გამოდის. ახლა უნდა მოვიხსნო. როცა კი როგორც კი გაცივდება, მაშინ მიხვდებით, რომ უკვე უნდა მოიხსნოს. ოღონდ ფრთხილად. ნახეთ. სულ 7 წუთში. არანაირი სტაილერები, არანაირი რაღაც პენკა თუ ლაკები, არაფერს არ ვხმარობ. ნუ ეს კი შემიძლია კიდე შევახვიო, მაგრამ არ მინდა ეხლა. კიდევ მინდა ვიყიდო ესეთები. ეს არის რაღაც ძველი მეთოდი, ხო, რო აცხელებთ ფეჩზე, წყალში და ასე და არის კიდევ ეხლა იყიდება ელექტრო ასეთი ყუთია, რთავთ დენში და ესენი ცხელდება და იკეთებთ. ისეთი ქარია, რომ სპეციალურად დავდექი აქ ფანჯარასთან, რომ გაჩვენოთ. აი ნახეთ რა მაგარი კუნულები გამოდის. სულ სადღაც, რავი, 15 წუთში მთლიანად გაცხელება, გაკეთება და მოხსნა. ნახეთ. რა თქმა უნდა, შეგიძლიათ რაღაცნაირად დაიყენოთ სხვანაირად, ან ზეთი წაუსვათ, მაგრამ მე არაფერს არ გავაკეთებ, იმიტომ რომ სახლში ვარ დღეს და არ მინდა, უკვე მაქვს თმაზე ყველაფერი. ნახეთ. აი, უბრალოდ თმის დაზიანების გარეშე ხდება ეს, არანაირი სტაილერები და არანაირი გაცხელებები, უთოები და ასე შემდეგ და ეს თვითონ რო ცხელდება, წყლით არაფერი არ შოვდება. ძალიან მომწონს ჩემი თმის მდგომარეობა.